დემოკრატია კერა და თქვენი იდეოლოგია არის დემოკრატია, ხო? კი ბატონო. ალბათ მისახვედრე იქნებოდა რადგან წეღანა ვახსენე რომ ყველა საზრი მოსას უნდა მოვისმინოთ რაღაცა იქ ალბათ უკვე დემოკრატია ხალხის აზრი არის ყველაზე მნიშვნელოვანი დემოკრატიის აზრი. კარგი, მოდი მაშინ ისე გეტყვით რომ იდეოლოგია არ არის დემოკრატია. დემოკრატია საერთოდ ყველას მოიაზრებს. იდეოლოგია ნიშნავს ღირებულებების მრწამსის და იდეების სისტემას. და აი ამ კონკრეტულ მიმართულებაში მაინტერესებს თქვენ პირადად რა იდეოლოგიის მიმდევარი ბრძანდებით. თქვენს კითხვას ანუ მარტივად რომ განმარტო, დემოკრატია არის მართლობის ფორმა, ანუ პოლიტიკური სისტემა. დემოკრატიის ძირითადი პრინციპია ხალხის მიერ ძალაუფლების განხორციელება. ეს არ შეიძლება ჩაითვალოს იდეოლოგიად. მე თქვენგან მაინტერესებს კონკრეტულად აი იდეოლოგიის მიმდევარი ხართ? ლიბერალი ხართ, სოციალისტი ხართ, კონსერვატივი, კომუნისტი, ნეოფაშისტი, ნაციონალ-სოციალისტი თუ აი რა იდეოლოგიის მიმდევარი ხართ? არც ერთის. ანუ უიდეოლოგიო ხართ? უიდეოლოგიო არ. რა პრინციპებს თქვენ მართლობა მაშინ? დემოკრატიულს. დემოკრატიას თუ მართლობა ხომ მითხარი და ეყრდნობით? ანუ არა, მაშინ ესე იგი ლიბერალი ხართ? არ ვარ ლიბერალი. მაშინ დემოკრატიას რანაირად ნერგავთ? შეხედეთ ან ურთიერთგამომეწყავი რაღაცები აქვს და დემოკრატია სრულიად განსხვავდება ერთმანეთისგან. ლიბერალები უფრო სხვანაირად უყურებენ საქმეს და მე დემოკრატიას სხვა რაღაცას მემარცხენე და მემარჯვენე ლიბერალები. გასაგებია, მაგრამ რეალურად ძალიან განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისგან. დემოკრატიას ის უფრო ანუ თქვენ უფრო ანარქისტი ხართ. ეხლა მე რაც გამომაქვს დასკვნა. ანუ ანარქიის მიმდევარი ხართ. ანარქიზმის. ხო? თუ ცდები, ანუ ცოტა ვერ დაგეწიეთ და მაგითო აღარ ისმის ბატონო ლუკას. ისმის ჩემი, ხო? დიახ. ახლა ვიგეთ ჩემ თავალ ღირებულებას და მიგახვედრებთ ყველაფერს. რადგანაც პოლიციის დეპარტამენტის უფროსი გახლავართ, ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი თანასწორობა. ჩემი აზრით პირველ რიგში ადამიანი ბრძანდებით პიროვნება და შემდგომ ხართ პოლიცია. რა თქმა უნდა და როგორც ადამიანი. ანუ ესე იგი თანასწორობა, ანუ ლიბერალიზმი. არა, ლიბერალიზმი არ არის მხოლოდ თანასწორობა. ლიბერალიზმი გადაგებს. ხო და სოციალიზმი ესე ცალკეულად არ მწამს, მეც არ მწამს კი არა, ფაქტობრივად არ არის. არსებობს ნაციონალ-სოციალიზმი, დემოკრატიული სოციალიზმი, ანუ კონკრეტულად დემოკრატიული სოციალიზმი. მინდა რომ თქვენი პიროვნება კარგად გავიგო და დემოკრატიული სოციალიზმი. დიახ, ესმე ჩემი ხო? დიახ. დემოკრატიული სოციალიზმი. ანუ თქვენ ამბობთ რომ კაპიტალიზმის ძალაუფლება უნდა შეიზღუდოს. ეგ ჩემი გადასაწყვეტი არ არის. შეგიძლიათ გუბერნატორს მიმართოთ. არა. სწორად ვერ გამიგეთ. ანუ თქვენი პირდაპირ აი ეს განცხადება რომ თქვენ დემოკრატიული მართლობა გაქვთ და თან პლუს მაგას სოციალისტური. იცით რა მაინტერესებს, ანუ ეხლა ვიღებთ? არა, საუბრობ. კამერები არ არის საუბარი. არა, ხო არა, ეს არ ჩაჯდება სავარაუდოდ. არა, ჩაჯდეს, არა მაქვს პრობლემა, მე უბრალოდ გასაკუთრებით ვარ ძველი ისტორიის მოყვარული ბატონო ჩემო. და როდესაც მიწევდა შეგვიძლია გადავიდეთ პრეისტორიულ ხანაში. აი გასაკუთრებით აი როდესაც ჩემს სპეციფიკას ნახავთ. ჯვაროსნულ ომებზე რას ფიქრობთ? არა, უფრო ძველზე ვგულისხმობ. მაგალითად, თუ ხსმენიათ ალექსანდრე მაკედონელზე. ალექსანდრე მაკედონელზე თუ ხსმენიათ. ძალიან თუდი თორქსმენეთ. კი, როგორ მოსმენთ? აი, პირდაპირ გეტყვით, რომ მის ჩემთვის მისაბაძი პიროვნება არის ეგ პიროვნება. წდება თქვენი ხო? როგორი? წდება თქვენი. ალო. აუ, გაწია უკან ზა. ეხა როგორ ისმის? კარგად, უბრალოდ ცოტა გაწია უკან მიკროფონი. როგორ ისმის ჩემი ხო? კარგად. ხო. ანუ ესე იგი თქვენ
ალექსანდრე მაკედონელის გულშემატკივარებს ზანდებს. ძალიან დიდი, ძალიან. რაც არ უნდა ალბათ მითხრათ. არ მითხრა ეხა პიდარასტი იყო, თორე დაგიჭერე. არა. ვიცი რა მაინტერესებს. მე არ მახსოვს რომ დაიბადა მაკედონელი. ალექსანდრე მაკედონელი დაიბადა ძველი წელთაღრიცხვით 300 მე ზუსტად არც მე მახსოვს მისი ბრძოლა მახსოვს განსაკუთრებით მისი ბრძოლები 333 და 331 20 წლის ასაკში გამეფდა პირველად წავიდა ომში 16 წლის ასაკში მამამისთან ფილიპესთან ერთად გასაგებია და მისი მასწავლებელი ვინ იყო? ChatGPT ადამიანზე ჭკვიანი ვერ იქნება. არა, ბერძენი ფილოსოფოსი. ჰეროდოტე იყო. აი, ჰეროდოტე. ჰეროდოტე ხო? ახლოს. არა, არისტოტელე. არისტოტელე ხო? ერთი იგივე ხალხია კაცთა. არა, ალექსანდრის მაგრამ მევასებ ერთი 100 ჯერ მაქვს მაგისი ფილმი ნანა. და რომელი ქალაქი დაღარსა? ალექსანდრია. 18 ალექსანდრია არსებობდა. გასაგები. მე მაკედონელი თუ მაკედონელი გიყვარ დემოკრატიის მომხრე რანაირად. აი რა 323 წელ მაგ პერიოდში ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეში რა მართლობაც იყო ეხა როგორ მოსატანია დღევანდელ თანამედროვეობასთან. არისტოტელე ყველაზე დიდი დემოკრატი იყო ზამე რა და. ხო მესმის მაგრამ თქვენ თუ იცით ალექსანდრე მაკედონელის კერპი ვინ იყო? არ ვიცი, ნამდვილად შეგიძლიათ რა. ანუ მის ამ პიროვნების არსებობა ჯერ ბოლომდე დადასტურებული არ არის, მაგრამ აქილევსე იყო. ქუსლში რომ მოატყეს. კი, აქილევსის ქუსლი. რატომ იყო იცით? უბრალოდ რატომ იყო და როდესაც მამამისი ფილიპე უყვებოდა თვით ყველაზე დიდ გმირზე, ბერძენთან გმირზე კი არა და აქილევსზე, როგორც მე ვარ აღშფოთებული თვითონ ალექსანდრეზე ანალოგიურად თვითონაც ძაღლის სახელიც ვიცოდი. აღშფოთებული. რა დამავიწყდა? გონლუკას. ძვირფასი მაყურებელო, ჩვენთან სტუმრად იყო ახლა დანიშნული ელისფიდის უფროსი ბატონი ლუკასი. ძალიან კარგი ინტერვიუ გამოგვივიდა ყველას და წარმატებებს გისურვებთ ბატონ ლუკას. მადლობა თქვენც ასევე მოსვლისას საინტერესო საუბარი გქონდათ, კარგი დისკუსია შევედით და მინდა ასევე მადლობა მოუხადო ქალბატონ მარგარეთს, შესანიშნავი თანამშრომლები გყავთ, მინდა აღვნიშნო და შტატის მოქალაქენო გქონდეთ ჩვენი იმედი. კარგად ზანდებით.